საქართველოს პარლამენტის ინიციატივით საქართველოს რეგიონებში საქართველოს პარლამენტის სამინისტროების ადგილობრივი ხელისუფლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მონაწილეობით საქართველოს 2016 წლის ბიუჯეტის კანონის პროექტის საჯარო განხილვა მიმდინარეობს. აღნიშნულ თემაზე პირველი საჯარო განხილვა კახეთში, თელავში შედგა. იმერეთის რეგიონის ანუ ქუთაისში განხილვის შემდეგ კი ბიუჯეტის პროექტის გაცნობა, საკუთარი მოსაზრებებისა და ცვლილებების გაზიარება ფოთში, ოზურგეთში, ბათუმში, გორში, რუსთავში, დუშეთში და ახალციხეში გაიმართება. სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საჯარო განხილვების პროექტი პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტისა და USAID-ის მხარდაჭერით ხორციელდება. ჯერჯერობით, რაც წინასწარაა ცნობილი, 2016 წელს საპენსიო თანხების გაზრდა, ანუ პენსიის მომატება არ იგეგმება. ცვლილებებია მუნიციპალიტეტებში პროექტების დაფინანსების კუთხითაც. 2016 წლიდან ახალი პროექტები თანადაფინანსებით განხორციელდება. 2015 წლის ნოემბრის ბოლოსთვის უკვე მკვეთრად იქნება გამოკვეთილი რა იქნება 2016 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პრიორიტეტები. საქართველოს პარლამენტის საბიუჯეტო კომისია განიხილავს ყველა რეგიონში ასალკე მომავალის ბიუჯეტს, პარამეტრებს, ბიუჯეტის პარამეტრებს, ახლას მედის მნიშვნელოვანი საუბრები და სამუშაო პროცესია შეიძლება ითქვას და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ იმერეთში მედის ახლა განხილვა ჩვენი რეგიონის მომავალი წლის ბიუჯეტის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ დაიგეგმება წევანდელები შემდეგ წლის ბიუჯეტი, როგორ სწორად იქნება ყველაფერი გათვლები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დღევანდელ დღეს განვიხილეთ 2016 წლის ბიუჯეტის პროექტი, ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია ეს, როგორც ქვეყნისთვის, ასევე თვითმმართველობებისთვის, ვინაიდან თვითმმართველობა დამოკიდებულია ფაქტიურად ცენტრალურ ბიუჯეტზე. ჩვენ ყველა ძირითადი ინფრასტრუქტურული პროექტები რეგიონული განვითარების ფონდის თანადაფინანსებით ვაკეთებთ. ეხლა ძალიან ახალი საკითხი არის წარმოქმნილი თანადაფინანსებასთან დაკავშირებით თვითმმართველობის მხრიდან. უბრალოდ ჩვენ ძალიან საინტერესო იქნება, რამდენი პროცენტით იქნება თვითმმართველობიდან თანადაფინანსებული რეგფონდის პროექტები. ვინაიდან, როგორც აღვნიშნეთ, ძირითადი პროექტები, ძირითადი ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც რეგიონებში ხდება, ეს არის რეგიონული განვითარების ფონდის დაფინანსებული თანხებით. გაჟღერდა მთელი რიგი მიმართულებები, თქვათ იგივე რეგიონებთან მიმართებით და კონკრეტულ ინიციატივებზე თანხების მატების მაჩვენებლები, მაგრამ ზოგადი მონაცემით, რაც მოასწარე გადამეხედა, ეს არის, რომ თვითმმართველი ერთეულებისთვის გადასაცემ ტრანსფერების კუთხით 225 მილიონიანი კლებასთან გვაქვს საქმე. შემდეგ წელს, ვიდრე წელსა ეს გათვალისწინებული და ასევე ძირითადად კიდე რაზეც გამგებლებით საუბრობენ, ეს არის რეგიონებში განსაკუთრებული პროექტების ფონდი, რომელიც ასევე სამწუხაროდ 105 მილიონით განიცდის კლებას. შემდეგ წელს წლევანდელთან შედარებით იქ ასევე გაჟღერდა, რომ თქვათ იგივე სოფლის სხვადასხვა პროგრამებში კლავ დარჩენილია წლევანდელი პარამეტრი 50 მილიონი და ამდენად თვითონ ის პათოსი, რომ საბიუჯეტო პარამეტრებმა თქვათ იგივე მუნიციპალიტეტების კუთხით მატებასთან გვაქვს საქმე, კარგი იყო, რომ თქვათ დარგობრივი კომიტეტის თავმჯდომარის რჩევა გაითვალისწინებია ფინანსთა სამინისტროდან წარმომადგენელს. 2016 წლის ბიუჯეტის გაცნობამ და პრიორიტეტებმა მთავრობასა და არასამთავრობო ორგანიზაციებზე სხვადასხვა შტაბეშდილება დატოვა. მთავრობისაგან განსხვავებით არასამთავრობო სექტორი თვლის, რომ ბიუჯეტის თანხები შემცირებულია. როგორი იქნება 2016 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი და რამდენად გაიზრდება იგი, ამას 2016 წლის დასაწყისში ვნახავთ.